მოგესალმებით, უყურებთ კურიერს 12 საათი. ახალ ამბებს იზი ბურნაძე გაგაცნობთ. Საზარელი დანაშაული კახეთში, გურჯაანის მუნიციპალიტეტში მამიდის ქმარმა 14 წლის გოგო გაუპატიურა. Არასრულ წლოვნის ნათესავებმა კი შურისძიების მიზნით 45 წლის მამაკაცი დაჭრეს. Არსებული ინფორმაციით 14 წლის გოგოს მამი და გარდაცვლილი ჰყავს მისი ქმარი კი არასრულ წლოვნების ოჯახთან ერთად ფერმაში მუშაობდა. Დაჭრილი მამაკაცი სამედიცინო დაწესებულებაშია გადაყვანილი, მომხდარზე საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. Detaliile s-ar cunoaște. Scurierii cahetzda Natia Citelaus vrtavt pirdapi retersi Natia Ramohta ertet permașida rogoria dacrelis ciarmtelo bismut comareoba. Tia xizi rogor ce nagnishne Mohta gaupati urebariș შემდეგაც იყო დაჭრა, თუმცა დავიწყებ gaupati urebis paktit, რომელიც მოხდა გურჯაანის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ ფერმაში, სადაც 14 წლის გოგონას ოჯახი მწყემსად მუშაობდა რამდენიმე წლის განმავლობაში, სწორედ 45 წლამდე მამაკაცი, რომელიც არის ამ ოჯახის ნათესავი, კონკრეტულად კი გოგონას მამიდის ქმარი, და სწორედ გოგონას მამიდა გარდაცვლილი ყავდა, რის შემდეგაც მათთან დარჩენა გადაწყვიტა 45 წლამდე მამაკაცმა და რამდენიმე წლის განმავლობაში ისიც ფერმაში მუშაობდა, შემთხვევა კი რამდენიმე დღის წინ მოხდა, მაშინ როდესაც გოგონა მარტო იმყოფებოდა, სწორედ ამ დროს იძალა და ჩვენი ინფორმაციით მამაკაცმა, რის შემდეგაც გოგონა მაცნობა ნათესავებს და სწორედ ამის შემდეგ მიმალვასცა და მოძალადე მამაკაცმა და ფაქტი კი მოხდა საგარეჯოს მუნიციპალიტეტში დაჭრის ფაქტი, სადაც ისინი წარმშობით იყვნენ, მას სხეულზე მრავლობითი დაზიანებები, ცივი იარაღით გოგონას ბიძა მიაყენა შურისძიების მიზნით, რის შემდეგაც ის მოათავსეს საგარეჯოს ჯეო ჰოსპიტალის საავადმყოფოში. ექიმის ინფორმაციით მამაკაცი, რომელიც აქვე გეტყვით, რომ საქართველოს მოქალაქე არ არის და ის უცხო ქვეყნის მოქალაქეა, საქართველოში იმყოფებოდა ნათესავებთან, გარდაცვლილი მეუღლის ნათესავებთან რამდენიმე წლის განმავლობაში, ამ დრომდე იმყოფება მართვიცუნთქვამდე და მიმდინარეობს სხვადასხვა ღონისძიებები იმისთვის, რომ მოხდეს მისი გადარჩენა. Მომხდარზე გამოძიება ორი მუხლით მიმდინარეობს, ეს არის 117 დაჭრის და 137 გაუპატიურების მუხლით. დაჭრის ფაქტზე დაკავებულია ცხელკვალზე მამაკაცი, თუმცა როგორც ცნობილია, სავარაუდო მოძალადე არის დაჭრილი და მისი დაკავება ჯერჯერობით ჯანმრთელობის მდგომარეობიდან ვერ ხერხდება და კანონით დადგენილ ვადებში სწორედ მას ბრალდება სავარაუდო საგარეჯოს ჯეო ჰოსპიტალის საავადმყოფოში წაუყენებენ. Მადლობა საზარელი დანაშაულის დეტალებზე საუბრობდა ნათია წითელაური. Ჩეხება დღის სხვა თემებს, ევროპა თავდაცვით გეგმაზე მუშაობს, ნატოს მასშტაბური წვრთნების დაანონსების შემდეგ ცნობილი ხდება, რომ ბალტიისპირეთის ქვეყნები თავდაცვითი ხაზის მშენებლობას იწყებენ. შეთანხმება გაფორმებულია ესტონეთი, ლატვია და ლიეტუვა რუსეთისა და ბელარუსის საზღვრებთან ერთობლივი თავდაცვის ზონის შექმნის შესახებ საბოლოოდ შეთანხმდნენ. Მიზანი სამხედრო საფრთხის შეკავება. მარიამ მენაბდე მუშაობს თემაზე, რომელიც უერთდება კურიერის ეთერს. მარიამ, უფრო დეტალურად გვითხარი, რას გულისხმობს ახალი შეთანხმება? Dia, თავდაცვითი გეგმის განხორციელება ნატოს უკვე აქტიურ ეტაპზე გადაჰყავს და პრინციპების დონეზე, უნდა ითქვას, რომ მასში ახალი არაფერია იმ გაგებით, რომ ეს არის ის, რაც შეთანხმდა მადრიდში, რაც გამყარდა ვილნიუსში სამიტებზე და რაც გულისხმობს იმას, რომ ნატო მზად უნდა იყოს რუსეთის აგრესიისთვის და აღმოსავლეთ ფლანგი მას უნდა ჰყავდეს მზადყოფნაში გამყარებული, გაძლიერებული და შესაბამისად ეს ამის ნაწილია, სწორედ ის სიახლე, რომელიც ჩვენ ერთისრულ გუშინ მოვისმინეთ 90,000 სამხედროიანი წვრთნების შესახებ, რაც ომის შემდეგ უპრეცედენტო და ამის ნაწილია ის, რაზეც ახლა ვსაუბრობთ, ბალტიელების გადაწყვეტილება, რომ საერთოდ თავდაცვითი ხაზი ააშენონ რუსეთის საზღვრებთან. გადაწყვეტილება მიღებულია და ეყრდნობა რამდენიმე მოცემულობას. ერთის მხრივ დასავლეთის განწყობებს, რომელიც თავის მხრივ პუტინის განცხადებებს ეყრდნობა, რომელშიც ევროპელები კითხულობენ საფრთხეს მომდევნო ესკალაციის თაობაზე, შესაძლო ესკალაციის თაობაზე ბალტიისპირეთის მისამართი და ასევე უკრაინულ გამოცდილებასაც ეყრდნობა. Ეს
gadațotelebar, omot, acuena, rom, aseti, samhedro, nagebube, bista instalație, bista avdațuiti instalație, bista mșeneboba, epecturia, saptristina, etabzeda, ara activuri, omis paza, șes, naglebat productul, da, șes, am miset, ahabaltelebit, stilubenu, alunerat, zadi, unani, mistui, rom, strapi, mokmedebit. Strapa din Mukmedon, saptris, șemtrovași. Am adrolat, iseni, s-au vorbit nimeni, s-au strâns, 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 s-au Bunkerabis mșeneblova Rusetii Sazvartan, medii, informații, oretas odzdahutitlistui, da, itzleba, tumca am proces, baltielebi, ukwe, itzleben. Radgan, șesatan hvabele, gargoul, pirobebi, musahleobastan, matanoftafa, kwebs mola paragebebi, imiceptandak, avșebi, imicebis, mplobeleptandak, avșebi, sadaces bunkerabi, unda ašedes, șesaba miset, nadreva da, itzles mat, mokmedeba, da, imedovne ben, rom, alanarim, zat opna, eknebat, uaresi scenarii, șemtrebaș. Matloba kurieris pirdapir eterši Maria Meinabde saubrobda. Amerikis Šertebuli Štatebis morigi šedeva husitebis samhedro objektebze. Ieriši samizni amdžerat husiti mebrzolebis raketebis kamšovi danadgarebi iqo. Ikamdegi Joe Bidenma ganecxada rom Amerikis Šertebuli Štatebis dartqmebis šemdeg husitebs citel zghvaši gemebze tavdasqmebi ar sheuchereviat da shesabamisat štatebi mat pozitsiebze ierišebs ganagrdzobs. Beka Baturashulia, kurieris pirdapir eterši, Beka, ra efekti aqs citel zghvaši šeknul krizista, rogoria misi moguarebis perspektiva. Am crizisis, ovel, dres, aqs, zalian didi pasim, soplio economikistvis, imis gatvalis inebit, rom, soplio gadaziduebis, tormet, idan, tchutmet procent amde, stored citeli zghvis gavlit xteba, da, qovelshem tkhovashi, dghemde ase iqo, da, akidan gamomdinare, es krizisi aris globaluri, da, qvela kveqnistvis ertnairi pasi aqs, vinc, ai am savaçro brumebshi aris chartuli, amaze mianishnebs, Amerikis Šertebuli Štatebis, qvela ofitsialuri piri, იმ განცხადებებში, რომლებიც ეხება სამხედრო იერიშების აუცილებლობას ჰუსიტების პოზიციებზე, რომელიც ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში წერტილოვანი დარტყმების სახით ხორციელდება და ასეთი იყო გასულ ღამესაც თეთრ სახლში გაკეთდა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ სამი რაკეტების გამშვები ობიექტი დაიბომბა იემენში ჰუსიტების მიერ მართული სამხედრო დანიშნულების პუნქტები, რომელიც უშუალოდ კომერციულ გემების მიმართ იყო დამიზნებული. Როდესაც საუბარია წითელ ზღვაში შექმნილ კრიზისზე, თვალსაჩინოებისთვის მსოფლიო მედია წარმოგვიდგენს ინფორმაციულ რუკებს. Sadat vxedavt rom magalitad Aziidan Did Britanetshi gadazidvebistvis tu saciro iqo 24-25 dghe am shemtkhovashi rodesats gemebs utsevt marshrutis shetsla da mtlianat Afrikis kontinentis garshemovla sashualod 10 dghit izrdeba es marshruti rats nishnavs milionobit dollars gadamzidavi kompaniebistvis sored amitom akhla am krizisis fonze itsulebuli arian partnerebi rom მოქმედონ როგორც თავად ამბობენ თავდაცვითი მიზნებისთვის და სასწრაფოდ გაანეიტრალონ ჰუსიტების სამხედრო შესაძლებლობები.
Am dilit Americii șerte boli state bizzale, ma samit armate boli tavdat suiti dart magana horțieles, iemenși, husite bis samizneze. Esaris meotre prevențiului kmedeba, mim dinare cu riscan malubaș. Americii șerte boli state bisam hedro magana horțieles dart mevi, husite bis rachete bis camșe punctebze. Romle bis mzadihlen tavdas mebistus. Am șem proa și saubaria gemsat în arm de gorachetebze. Pentagon și miacni atrom. Mitanil ma dart meba teroriste bis șesat zleblobe bim nișnu. Tumca mat gargoyuli resursebi kuavrčebat da chven vapirebt mat gasaneutraleblat gavagrzelot kmedebebi. Amas gushin prezidenti tsatskhadebda. Hustebis dajgupebebs akt samkhedro shesazleblobebi da es qvelaperi modis Iranidan. Amaze saubrobs soplio mediats, amaze saubroben politikosebits da mouzodeben Irans rom shetsqitos am ekstremistuli jgupebis dafinanseba da iaragit momaragebba, romlebits shertebulma shtatebma ukve gamoatskhada rogorc terroristuli organizatsia. Sheiaragebaze rodesats saubrobt ak aris svadasva tipis iaraghi da metodebi romlebsats hustebi iqenebs comerțul გემებზე თავდასხმისთვის balisticuri rachetebidan დაწყებული გაგრძელებული სამხედრო დრონებით, ასევე ისინი აქტიურად იყენებენ კატარღებს და იყენებენ ვერტფრენებსაც. Ასეთი შემთხვევები დაფიქსირდა მათ შორის, როდესაც ვერტფრენით მათ შემტევი ჯგუფი გადასვეს ერთ-ერთ კონტეინერების გადამზით დიდი მოცულობის გემზე, Galaxy Leader-ზე და სწორედ ამ ფორმით გაიტაცეს ეს გემი, რომელიც ახლაც არის იემენის სანაპირო თან გაჩერებული და იქ ჰუსიტი მებრძოლები ექსკურსიებს უწყობენ იემენელებს იმის დემონსტრირებისთვის, რომ მათ შეუძლიათ წინააღმდეგობა გაუწიონ ამერიკას და ისრაელს. Ეს ყველაფერი მთლიანობაში უკავშირდება ღაზაში მიმდინარე მოვლენებს, ისრაელი ჰამასის ომს და სწორედ ამ მოტივით, რომ სოლიდარობა გამოუცხადონ პალესტინელ ხალხს, დაიწყეს შეტევების განხორციელება ჰუსიტ ma citel zguași, tauda piruelat mat, quesrom sami zne iknebodam holod, is gemebi, satvrto gemebi, romlebi zdak aușirebuli o Israelis economica stand, mat interes stand, gada zidobis, tunca na hetrom, realurat, esu queshe, aram holod Israel tand, dak aușirebul, aram edum soplus, hoada sua, quechnep tand, dak aușirebul, gada zidobis, na het tauda smebi, romlebi zgan horcel, da, magalitat, perdznul gemebze, da, ak mohta echipajist eurebis, დატყვევებაც, ნახეთ იერიშები ამერიკულ გემებზე და ევროპის თუ მსოფლიოს სხვადასხვა კონტინენტების დროშების, ქვეყნების დროშების ქვეშ მცურავი გემების მიმართ. Ეს ყველაფერი სამხედრო პასუხს გულისხმობს. ბრიტანეთი ამერიკის შეერთებულ შტატებთან და სხვა პარტნიორებთან ერთად ახორციელებს სარაკეტო დარტყმებს პერიოდულად გასული რამდენიმე კვირის განმავლობაში და ისინი ეტაპობრივად ზრდიან სამხედრო შესაძლებლობებს წითელ ზღვაში. Მადლობა, ეს ბექა პატურაშვილი იყო. Აქტიურ ფაზაშია ისრაელ ჰამასის ომით საკითხი საერთაშორისო პოლიტიკურ არენაზე მთავარი განხევის თემა. Ჯერ კიდევ კითხვის ნიშნის ქვეშ დგას კონფლიქტის მოგვარების პერსპექტივა, ეს მაშინ როცა გაეროს წევრი ქვეყნები ისრაელს ცეცხლის შეწყვეტისკენ მოუწოდებენ, თუმცა მოწოდებაზე უარია. Ამ პოზიციას იზიარებს ამერიკის შეერთებული შტატებიც, მაგრამ თეთრი სახლი მწვანე შუქს უმთავს ჰუმანიტარულ პაუზას. Ბოლო ცნობებით ვანუ გავაშელია კურიერის პირდაპირ ეთერში. ვანუ, კიდევ რა განცხადებები გაკეთდა თეთრ სახლში და რატომ არ სურს შტატებს ომის დასრულება? Tetris Sahlim, Harsu Ches, Humanitaru Pauzeps, Tumca Ara Conflictist, Asruleba Stiach, Statabis Oficialuri Pirebi Atshadabenum, Gazis Sector, Setschlis Setschlis, Kuav Arem Hrobian, Amazi Americi Susaptrobis, Sakit Hebis, Sakit Hebis, Tetris Sahlis, Pikerma, John Kirby Misaubra, Misit Kmit, Setschlis Setschlis, Hamasis Terorist Ulik Medebebebebi, Sahalis Tebarats, Momoashi, Regionši Situacija, Skidevu, Prodam Zimeps. Same reason that we have. Ამ ღაზის სექტორში ერთმნიშვნელოვნად ვეწინააღმდეგებით მარტივი მიზეზის გამო. Ახლა ომის დასრულება ხელსაყრელი მხოლოდ ჰამასისთვის არის. Ჩვენ მხარს უჭერთ და აუცილებლად მიგვაჩნია ჰუმანიტარული დახმარების მიწოდება და ძევლების გათავისუფლება ღაზაში, თუმცა არანაირად არ ფიქრობ, რომ ჰამასის ინტერესები უნდა დავაკმაყოფილოთ. 7 ოქტომბრამდე ახლო აღმოსავლეთში იყო მშვიდობა და ჰამასმა აირჩია ომი.
Ასეთი ხისტი პოზიციის დაფიქსირების მიუხედავად ორი სახელმწიფო შექმნის იდეა შეუძლებლად არ მიაჩნია ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერს. ჯოზეფ ბაიდენს ჯერა, რომ ორი ქვეყნის ჩამოყალიბების გზით გამოსავლის პოვნა შესაძლებელია. Სწორედ ისრაელ-ჰამასის კონფლიქტი მთავარი განხილვის თემა იყო ჯოზეფ ბაიდენსა და ისრაელის პრემიერ-მინისტრს ბენიამინ ნეთანიაჰუს შორის შემდგარი სატელეფონო საუბრისას. Ორი ქვეყნის ლიდერმა ღაზაში არსებულ ვითარებაზე, მძევლების გათავისუფლების გზებზე და ისრაელის საომარი კურსის შეცვლის თაობაზე იმსჯელა. ღაზის სექტორში ომის დასრულების ერთადერთი გზა პალესტინის დამოუკიდებელი სახელმწიფოს შექმნაა და ეს გამოსავალი სულაც არ მიმაჩნია შეუძლებლად. გაეროს წევრ ქვეყნებს შორისაც არიან ისეთები, რომლებსაც არ აქვთ საკუთარი სამხედრო ძალა, მაგრამ ახერხებენ თანაარსებობას მილიტარისტული სახელმწიფოების გვერდით. ასე რომ ფიქრობ, ამ საკითხის მოგვარება შესაძლებელია. დღეს ისრაელ-ჰამასის ომი საერთაშორისო პოლიტიკურ არენაზე კვლავ განხილვის მთავარ თემად რჩება. ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტს მრავალმხრივი დანაკარგი აქვს, როგორც ადამიანური, ისე მატერიალური. ბოლო ინფორმაციით, 7 ოქტომბრიდან ღაზის სექტორში დაახლოებით 250 000-მდე ადამიანი დაიღუპა, 62 000-ზე მეტი კი დაიჭრა. მადლობა, ახლო აღმოსავლეთში არსებული ვითარება გაგვაცნო ვანო გავაშელმა. Ომი გრძელდება უკრაინაშიც 696 დღეს. აგრესორი ომში მყოფი ქვეყნის სამხედრო და სამოქალაქო ინფრასტრუქტურას აქტიურად ბომბავს. ბოლო 24 საათის განმავლობაში 23 საჰაერო და 1 სარაკეტო დარტყმა განხორციელდა დონეცკის ოლქში. არის მსხვერპლიც, განადგურებულია საცხოვრებელი სახლები. კრიტიკულ მომენტში კი ცნობილი ხდება, რომ თეთრი სახლი უკრაინისთვის გამოყოფილ დახმარებას დროებით ბლოკავს, მიზეზად შტატების პრეზიდენტის საკუთარი სასაზღვრო პოლიტიკის მოგვარებას ასახელებს. ამერიკის ყოფილი პრეზიდენტი კი ისევ ირწმუნება, რომ უკრაინა-რუსეთის ომის დასრულება 24 საათში შეუძლია. დონალდ ტრამპს უპასუხა ვოლოდიმირ ზელენსკიმ. უკრაინის პრეზიდენტი ტრამპს კიევში იწვევს. Donald Trump, I invite you to. Დიახ, დონალდ ტრამპ, მე გეპატიჟებით უკრაინაში, კიევში. თუ თქვენ შეგიძლიათ ომის შეჩერება 24 საათში, ეს საკმარისია იმისთვის, რომ თქვენ ჩამოხვიდეთ კიევში ნებისმიერ დროს. მე აქ ვარ. თუმცა უცნაურია ტრამპის განცხადება, როგორ აპირებს კონფლიქტის ერთ დღეში დასრულებას, როცა მას უკრაინასთან საუბრისა და თანამშრომლობის ინტერესი არ აქვს. ტრამპი სახიფათო პოლიტიკოსია, რომლის ჩარევაც ახლანდელ კონფლიქტში მხოლოდ რუსულ აგრესიას წაახალისებს. ტრამპი ფერზე წამსვლელია იმისთვის, რომ საკუთარი იდეები განახორციელოს. დავრუნდეთ საქართველოში. წერეთლის გამზირზე მიმდინარე სამუშაოების გამო საზოგადოებრივი ტრანსპორტის მარშრუტი დროებით იცვლება. საგზაო სამუშაოების ბოლო ეტაპზე მთლიან გამზირზე ასფალტის ახალი საფარის დაგება მიმდინარეობს. მათ შორის სამუშაოები ხორციელდება გიორგი ცაბაძის ქუჩის გადაკვეთაზე, რის გამოც დღეიდან ორი დღის განმავლობაში საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა შეიცვლება. ტრანსპორტის გადაადგილების დროებითი სქემა მერის საიტზეა გამოქვეყნებული. 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს საგზაო სამუშაოები. ესე იგი, გუშინდელი დღიდან დაიწყო უკვე ასფალტის ქვედაფენის საფარის მოწყობა. მთლიანი წერეთლის გამზირი გვაქვს 4 მონაკვეთად დაყოფილი, 4 კომპანია არის შემოსული. თითქმის ყველა მონაკვეთზე უკვე ასფალტის დაგება მიმდინარეობს. ამის შემდგომ მოხდება უკვე უშუალოდ საკომუნიკაციო ჭების ნიშნულზე გასწორება, ბორდიულის ჩამოსხმა და უკვე შემდგომ ზედაფენა ასფალტის საფარის მოწყობა. ეს ყველაფერი, როგორც ვთქვით, უკვე იანვრის ბოლოსთვის დასრულებული იქნება და უშუალოდ სატრანსპორტო გადაადგილებაზე შეზღუდვები აღარ იქნება და ორმხრივად იქნება შესაძლებელი გადაადგილება. კურორტ გოდერძის განვითარებასთან დაკავშირებით სამუშაო შეხვედრა გაიმართა აჭარის მთავრობის თავმჯდომარე. ზამთრის სეზონის მიმდინარეობას და საინვესტიციო პროექტების განხორციელებასთან დაკავშირებულ ინფორმაციას გაეცნო. კურორტზე 28 საინვესტიციო პროექტი მიმდინარეობს. ჯამში 200 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდება. შედეგად კი დამატებით 1500 ახალი განთავსების ადგილი და 1000 სამუშაო ადგილი შეიქმნება. დასრულდა ბეშუმი გოდერძის გენერალური გეგმის დოკუმენტის შემუშავებაც, რაც ტერიტორიის სწორ ურბანულ განვითარებას ითვალისწინებს. კურორტზე ახალი საბაგირო და სასრიალო ტრასებიც მოეწყობა. მიმდინარეობს 28-ზე მეტი საინვესტიციო პროექტის განხორციელება, რომლის ფარგლებში ხოლოს მუნიციპალიტეტში განხორციელდება 200 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია, შეიქმნება 1000-ზე მეტი სამუშაო ადგილი. ასევე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ წესვე დავიწყებთ ახალი საბაგირო გზის მშენებლობას. კილომეტრი და 300 იქნება ახალი საბაგირო გზა, რომელიც აშენდება. წეს იქნება გარდამტეხი წელი ხულო-ზარზმის გზის მონაკვეთის რეაბილიტაციის მიმართულებით, რომელსაც ახორციელებს საქართველოს ინფრასტრუქტურის სამინისტრო. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გეგმა, რომელიც დამუშავდა აჭარის ეკონომიკის და ფინანსთა სამინისტროს მხრიდან, იქნება ცოცხალი
documenti, romlis parglepsits, mezoblat matshorobel ojakhebs eknema shesazreloba sheknan akhali saojakho meuneobebi, akhali saojakho sastounobebi. Mimdinare tsels daiqeba samshenebul samushaobebi da moeqoba satave nagebuba da shesabamisat takseluti samushaobebi da goderdzis tsqalumaragebi sakitqi ikneba ukve surlat mogvarebuli. Tragicul შემთხვევა ბაკურიანში სათხილამურო ტრასაზე ახალგაზრდა კაცი დაიღუპა. Გავრცელებული ინფორმაციით მამაკაცი მაღალი სიჩქარით მოძრაობდა, რა დროსაც ის ერთ ადამიანს დაეჯახა. Ადგილობრივების თქმით შემთხვევის შედეგად დაშავებული მოზარდი სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანეს. Ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 116 მუხლით დაიწყო, რაც გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობას გულისხმობს. Ხანძარი ყოჩინეთში სკოლის საერთო საცხოვრებელში გაჩენილი ცეცხლის შედეგად 13 ადამიანი დაიღუპა, დაშავებულია 14. ხენანის პროვინციაში სოფელ იანშაპურში სკოლის საერთო საცხოვრებელში ხანძარი გვიან ღამით გაჩნდა. Შემთხვევის ადგილზე მისულმა მეხანძრემა შველებმა ცეცხლის ჩაქრობა სწრაფად შეძლეს. Ადგილობრივი მედიის ინფორმაციით სამართალდამცველებმა სკოლის ხელმძღვანელი დააგავეს. Hollywoodis მსახიობ Alec Baldwin-ს ბრალი ისევ წაუყენეს. Საქმე ხება 2021 წელს გადასაღებ მოედანზე იარაღიდან გასროლის ფაქტ, რომლის შედეგადაც ოპერატორი დაიღუპა. Მსახიობი ამჯერად ორი მუხლით არის ბრალდებული. Ცეცხლსაც როლი იარაღის გაუფრთხილებლობით გამოყენება და უგრილი ქმედება კანონმდებლობის თანახმად აღნიშნული ბრალდებები მეოთხე კატეგორიის მძიმე დანაშაულს განეკუთვნება. Ბრალის დამტკიცების შემთხვევაში Baldwin-ს 18 თვით დაპატიმრება ემუქრება. Ansamblu Didgoris სიმღერების ალბომის პრეზენტაცია წარმოდგენილია მეგრული და აფხაზური სიმღერები. Didgori 20 წლის იუბილეს აღნიშნავს, ალბომი კი კულტურისა და სპორტის სამინისტროს მიერ დაფინანსებული პროექტის ამღერებული მუზეუმის ფარგლებში ჩაიწერა. Პრეზენტაციას კულტურის მინისტრი დაესწრო. Ansamblu Didgori იმეგრე წოდებულ თვითმოქმედ ანსამბლთა შორის არის, რომელიც თავის თავს და დღემდე მოიტანა უმაღლეს დონეზე. Ქართული მრავალხმიანი სიმღერა და არაერთი სირთულის მიუხედავად წარდგა დღევანდელი მსმენელის წინაშე მისთვის ჩვეულ მაღალ მუსიკალურ დონეზე. Დიდგორი გამოირჩევა ძალიან თავისი დამოკიდებულებით აფხაზური სიმღერების და მეგრული სიმღერების მიმართ. Ისინი ყოველთვის ამას ხაზს უსვამენ ყველა კონცერტზე. Მათ სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მათ მოახერხეს და წლები სრული ენთუზიაზმით იბრძოლეს და მოიტანეს თავი აქამდე. წარმოადგინეთ ჩვენი ახალი აუდიო ალბომი, რომელშიც შესულია მეგრულ აფხაზური სიმღერები და ამ ალბომს ჩვენ სათაურად დავარქვით ჰარირა ჰარირამა. Პრინციპიდან გამომდინარე, რა პრინციპითაც არის სიმღერები შერჩეული და დაწყვილებული ამ ალბომში, ჩვენ გვსურდა, რომ გვეჩვენებინა ის მსგავსება, რაც ამ ორი კუთხის კულტურას და ხალხურ სიმღერას შორის არის. Ანსამბლმა Didgorმა თავიდანვე თავისი ხელწერა, ინდივიდუალური ხელწერა გამოავლინა და თავიდანვე გამოიკვეთა უფრო სწრაფა მეგრულ აფხაზური რეპერტუარისაკენ და ამაში შეინარჩუნა გარკვეული ინდივიდუალური არავის არ გავს, ისინი თავისი გზით მიდიან და მინდა თქვა, რომ აი აქ ძალიან ორიგინალური ალბომის ყრას ვუყურებთ. Სუფთა ფურცელია და ვფიქრობ, ეს ფურცელი შეივსება ძალიან ბევრი ახალი ჩანაწერები. Ალბომი ეხება მეგრულ აფხაზური სიმღერების არა განსხვავებულობის, არამედ სწორედ გასებისა და ერთიანობის ხაზგასმას, რაც რა თქმა უნდა ბუნებრივია და ასეც უნდა ყოფილიყო, რადგან ჩვენ საერთო წინარე კულტურა გაგვაჩნია, საერთო ძირი და ფესვები გაგვაჩნია. Კურიერი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება დროებით.